Ასტრიქსვადაში შეიქმნება საგამოძიებო კომისია, რომელიც საშოლახსრულების სისტემაში ადამიანის უფლებათა დარღვევის ფაქტებს შეისწავლის. საშოლახსრულების მინისტრს ახალი მტკიცებულებები და ინფორმაცია აქვს იმ პირების შესახებ, რომლებიც პატიმრების მიმართ სასტიკი და ღირსების შემოახალ მეთოდებს იყენებენ. ჯგუფის შემადგენლობაში იქნება საშოლახსრულების მინისტრი, პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის ან იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრი, ან მინისტრის უფლებამოსილი წარმომადგენელი, ადვოკატი, პროკურორი, რომელსაც ადრე შეხება არ ქონია მსგავსი საქმეების წარმოებასთან და შესაბამისი პროფილის არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. საგამოძიებო ჯგუფში სათათბირო ხმის უფლება ექნებათ დამკვირვებლებს, კონსულტანტებსა და საერთაშორისო გამოჩენილ ექსპერტებს. ჯგუფის საქმიანობას დააფინანსებს სახელმწიფო და მას მოქმედების ფართო მანდატი მიეცემა. ჯგუფს ექნება უფლებამოსილება პირად დაწარმოოს მოკვლევა მთელ რიგ დაწესებულებებში და დაუბრკოლებლად შეხვდეს ინტერესის ქვეშ მყოფ პირებს. ტუღუშის ინიციატივას უფლებადამცველები უკვე გამოეხმაურნენ. მაქსიმალურად შემჭიდროებულ ვადებში შევქმნით ამ ჯგუფს და ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ გამოძიების მიმართ იყოს უაღრესად უმაღლესი ნდობა, იქნება ჯგუფისთვის ყველა ხელშემწყობი პირობა, რომ ის პირები, რომლებიც ამ სისასტიკეს ჩადიოდნენ, არა მარტო გლდანის დაწესებულებაში, ყველანი მიეცენ პასუხისგებაში და უმკაცრესად დაისაჯონ. ნათქვამია, ძველი ჯგუფიანი ადამიანების მიერ თუ გინდა საქმე არ გააკეთო, უნდა შექმნა კომისია. საქმის გამკეთებლები იწყებენ საქმის გაკეთებიდან. საქმის გაკეთება არის ის, რომ პირველი რიგის ამოცანა ის ჯალათები, რომელთა უმრავლესობა ისევ ციხეშია და ემუქრებიან პატიმრებს, სასწრაფოდ გათავისუფლდნენ და პატიმრები ხელსადებენ კონკრეტულად. როდესაც გათავისუფლდებიან, მათი საქმის გამოძიება ძალიან მარტივია. ასეულობით და ათასობით ადამიანი პირდაპირ ხელსადებს და თხოვულობს, დაგკითხეთ ბატონო, ამას რა კომისია შექმნა? ამას უნდა პოლიტიკური ნებათო, რომ კომისია შეიქმნება, შეიყვანენ იქ არასამთავრობოებს, მაგალითად თეა თუთბერიძეს, მიხეილ თავხელიძეს, რა ვიცი, გიგანასარიძეს და ქვიათ იმათ არასამთავრობოები და დაიწყებენ ყველაფრის გათეთრებას. და ეს არ არის მთავარი, მთავარი არის პოლიტიკური ნება, რომ ეს ბოროტება, ეს აბ მოიპყრა საერთოდ სისტემა დაინგრეს.